Diasporis ჩართულობა 2024 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში სწორედ ამ საკითხზე ისაუბრა პრეზიდენტმა ემიგრანტებთან ონლაინ შეხვედრისას. შეხვედრა სალომე ზურაბიშვილმა 20-მდე ქვეყანაში მყოფ ქართველ ემიგრანტებთან გუშინ გამართა. პრეზიდენტმა კიდევ ერთხელ აღნიშნა არჩევნების დემოკრატიულ გარემოში ჩატარების მნიშვნელობა ქვეყნის ევროინტეგრაციისთვის და დიასპორასთან შეხვედრები მომდევნო პერიოდშიც დაანონსა. პრეზიდენტის გზავნილების შესახებ უფრო მეც ნინო ბალანჩივაძე გვიამბობს ახლა პირდაპირ ეთერში. Salome Zurabishvilis, მთავარი სათქმელი ემიგრანტების მისამართით არის ის, რომ მაშინ როცა წინ არის 2024 წლის საპარლამენტო გადამწყვეტი არჩევნები, ახლა ძალის ხმება უნდა იყოს ძალიან დიდი და თუ აქამდე მაგალითად 17000-მდე ემიგრანტი ეძლეოდა შესაძლებლობა საკუთარი პოზიცია დაეფიქსირებინა არჩევნებზე, ახლა ეს რიცხვი უნდა გაიზარდოს, ვინაიდან მილიონამდე ემიგრანტი ყავს საქართველოს და ძალის ხმება უნდა გაორმაგდეს იმისა, რომ ყველა ადამიანს მიეცეს შესაძლებლობა საკუთარი ხმის დაფიქსირების. Სალომე ზურაბიშვილი საუბრობს იმაზე, რომ პრეზიდენტის ინსტიტუტი, მათ შორის ცენტრალური საარჩევნო კომისია, საგარეო საქმეთა სამინისტრო აქტიურად უნდა იყოს ამ ყველაფერში ჩართული და ის ასევე მიმართავს ემიგრანტებს და ქართულ დიასპორას იმასთან დაკავშირებით, რომ მათ გააკეთონ სწორედ მობილიზება, მათ შორის მიმართონ საკონსულოებს, ხელმოწერები შეაგროვონ იმასთან დაკავშირებით, რომ უბნები გაიხსნას და წინასწარვე დააფიქსირონ საკუთარი პოზიცია, მათ შორის ხელმოწერები, რომელიც შემდგომ უკვე უნდა გამოეგზავნოს საქართველოში როგორც საგარეო საქმეთა სამინისტროს, ასევე პრეზიდენტის ადმინისტრაციას და პრეზიდენტი შუამავალის როლს ირგებს. შეიძლება ითქვას, ის ემიგრანტებს ეუბნება, რომ ამ შემთხვევაში ის იმუშავებს როგორც საგარეო საქმეთა სამინისტროსთან, ასევე ცენტრალურ საარჩევნო კომისიასთან იმისათვის, რომ მათი ხმები არ დაიკარგოს და მთავარი და მნიშვნელოვანი კითხვები, რომლითაც ინტერესდებოდნენ მათ შორის ემიგრანტები, ეს არის არალეგალურად მყოფი ქართველების საზღვარგარეთ. პრეზიდენტ მაქაც საკუთარი პოზიციამ კაფიოთ დააფიქსირა, რომ მას ჰქონდა შეხვედრები მათ შორის სხვადასხვა ქვეყნის საელჩოებთან დაკავშირებით და არალეგალურად მყოფ ქართველებთან დაკავშირებით მიიღო პირობა, რომ მათი დეპორტირება არ მოხდება უკან საქართველოში. ეს იყო მთავარი გზავნილები, რაც ჩვენ მოვისმინეთ სალომე ზურაბიშვილის მხრიდან ემიგრანტებთან შეხვედრის დროს და გარდა ამისა ემიგრანტებს მასთან ჰქონდათ სხვადასხვა თემებზე კითხვები, მათ შორის კითხვები შეეხებოდა მექსიკაში გატაცებულ ქართველებს და ასევე ერთ-ერთმა ემიგრანტმა ამერიკის შეერთებული შტატებიდან ყურადღება გაამახვილა მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით, მის საქმესთან მიმართებით ისაუბრა, თუმცა მას არ მიეცა შესაძლებობა, რომ საკუთარი კითხვა დაესრულებინა. დიდი ხანი არ ყოფილა ასეთი ინტერესი დიასპორიდან საქართველოს არჩევნებში და გასაგები არის, რომ ეს დაკავშირებული არის იმ ახალ იმედთან, რაც დაიბადა იმის შემდეგ, რაც საქართველომ მიიღო, მიენიჭა მას კანდიდატის სტატუსი. დიასპორაში დღეს ცხოვრობს დაახლოებით მილიონი ჩვენი მოქალაქე. აქამდე ამ მილიონიდან დაახლოებით 17000 ღებულობდა მონაწილეობას არჩევნებში. ეს აბსურდია. ეს ნიშნავს, რომ დიასპორა არ იყო ჩართული და ამ მიმართულებით არ იყო ის ძალის ხმევა განხორციელებული, რომელიც საჭირო არის იმისთვის, რომ თქვენ ყველამ შეძლოთ და მიიღოთ მონაწილეობა. ეს ძალის ხმევა არის მოითხოვს, რომ ჩვენ ვიყოთ ჩართული აქიდან ყველა საქართველოს უწყებები, ეს ნიშნავს პრეზიდენტის ინსტიტუტი, ეს ნიშნავს CESCO, ეს ნიშნავს საგარეო საქმეთა სამინისტრო, მაგრამ ეს იმასაც ნიშნავს, რომ თქვენი მხრიდან უნდა არსებობდეს მზადყოფნა, მობილიზება იმისთვის, რომ მაქსიმალურად დარეგისტრირდეთ, მაქსიმალურად იყოთ ჩაწერილი საარჩევნო სიებში და მაქსიმალურად უკვე დღეიდან დაიწყოთ იმაზე მუშაობა, რომ გაიხსნას დამატებითი უბნები. ცოტა დრო არის, ეს არ ხდება სექტემბერ-ოქტომბერში, ეს ხდება ეხლა. ამიტომ თქვენ ვინც ხართ მოწადინებული, რომ მოითხოვოთ უბნის გახსნა, უნდა გაიაროთ ერთი ეს საკონსულო აღრიცხვა, მეორე გადააგზავნოთ იქ სადაც საჭირო არის, ანუ საკონსულოში დედანი, და მერე ჩვენც დაგეხმარებით იმაში, რომ საგარეოდან მივიღოთ პასუხი. დეპორტის საშიშროება რო არ არსებობს იმ ქვეყნებიდან, სადაც არიან ეს ადამიანები, სადაც ცხოვრობენ არალეგალურად, ამისი დასტური მივიღე მე ელჩებისგან, რომლებიც დაბარებული მყავდა სწორედ ამ საკითხზე. ზოგჯერ ვრცელდება
და არ ვიტყვი საიდან, ვრცელდება ხმები, რომ ეს საშიშროება საფრთხე არსებობს, სწორედ იმისთვის, რომ ადამიანები არ მივიდნენ და არჩევნებში არ მიიღონ მონაწილეობა. როგორც ჩვენთვის ცნობილი გახდა, დღეს 30 ქართველი წუწუხელ მექსიკის მხარემ დააკავა და ანუ გაიტაცეს და რაღაც თანხა სითხოვენ და მე როგორც კომპეტენტური პირი საქართველოს მხარეს წარმოადგენ პრეზიდენტი მზადებით თქვენით მოგმართავ თუ შეიძლება შეგიძლიათ ადამიანების სიცოცხლე რამენად დავიცვათ. მე გახლავართ მესამე პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის ამომრჩეველი შმაგი ჩოხელი, რომელიც ძალიან წუხს რაც ხდება საქართველოში მიმდინარე წინა საარჩევნო პერიოდში, ვინაიდან აქ არის საუბარი მთავარი ოპოზიციურ ლიდერზე საქართველოს აღრიცხვასთან დაკავშირებით კითხვა და არჩევნებში გამოხატვის უფლება უბრალოდ არჩევნებს ეხება, მთავარ ოპოზიციურ პარტიის ლიდერს ეხება, საქართველოს პრეზიდენტის სიცოცხლეს ეხება, დეპოლარიზაციის საკითხს ეხება, ევროპარლამენტის არაერთ რეზოლუციას ეხება. Unda მოითხოვოთ უბნების გახსნა და უნდა გაიაროთ საკონსულო აღრიცხვა, დრო არის ძალიან ცოტა, ეს არის მთავარი გზავნილი საქართველოს პრეზიდენტისა ემიგრანტების მისამართით. სალომე ზურაბიშვილი კი ემიგრანტებს პირდება იმას, რომ მის ძალისხმევას არ დაიშურებს და საქართველოში როგორც პრეზიდენტის ადმინისტრაცია, ასევე ცენტრალური საარჩევნო კომისია და საგარეო საქმეთა სამინისტრო გააორმაგებს ძალისხმევას იმისათვის, რომ ემიგრანტების ხმა 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებში არ დაიკარგოს.